Kali vitime kuchnashes, praza actualuri agararis, mzareulis professis, mimart interesi, ovult livra du proda proizer debashe, mzareule bitres sakmot, magalanas gaura basetsira benderestor nebis martwashits monatileopen. Chwen magadam repmach gupma, sakartolos, erter trailas, the saukatison zareul tanerta gatara titre. Giorgiosava, is tbilisis titmis ola restorasa da capishimushaubda. Orietas totmetzalsis, lisaukatiso culinara da sahelda. Chwenma journalist one Giorgi manjavitem, ertitrit, missi assistant of magadats. Танахет Георги Манчавицис, Лаша Мамулашвилис და დავით თევზაძის საავტორო რეპორტაჟი სამზარეულოდან. Георги იოსავა რესტორან ინოვას და ორანჟერიას შებზარეული, ბურგერ ჰაუსის შებზარეული და თანამფლობელი და ასევე კულინარიის აკადემიის ლექტორი. Ჩემი ასისტენტი იქნება გიორგი და პროგრამაში გვაქვს ამერიკული სამზარეულო. ვაკეთებთ ბურგერებს ორი სახეობის. Модури гахта ეს პროფესია. Ძალიან დიდი მოთხოვნა არის და ინტერესიც ხედავ ანუ ბავშვები ვინც მოდის, არა მარტო ბავშვები, ასაკოვანი ხალხი მოდის, რომ ისწავლონ და მე ან საკუთარი ბიზნესი, ან საკუთარი რესტორანი გახსნან, ან იმუშაონ ამ პროფესიაში. Ასე ვამზადებთ ჩვენს ბურგერის პურებისთვის უბრალოდ. Არ ვაფიქრე ადგილი საქმე. Ოცნება ჩემი ესე ვთქვათ კულინარული სკოლიდან შევინარჩუნე ესე ვთქვათ და გამანხორციელე. Ოღონდ ახლა ჩემი თანამფლობელები და ბიზნეს პარტნიორები არიან ჩემი სტუდენტები. Აქაც მე გიორგის თანაშემწე ვიქნები და პირველი შეკვეთაც უკვე გვაქვს და პირველი შეკვეთა ბელგიური ვაფლი გვაქვს. ბელგიური ვაფლი. ასე რომ ძალიან გეჩქარება და უნდა დაიწყო. Ოპოპოპოპოპოპ. ცოტა ნერვიულობ სიმართლე გითხრათ, ჩემი პირველი ბელგიური ვაფლი. აი, მივირთვით ეს ჩვენგან თქვენ საჩუქრად, ასე ვთქვათ, სპეციალურად არ ვიცი რამდენად გემრიელია, მაგრამ მოვინდომე ძალიან რა. Მთელი დღე ჩემთან ერთად იყავი კულინარიის აკადემიაში, ბურგერ ჰაუსში და რაღაცები ისწავლე. ასე რომ დღეს მოგიწევს შენ. Ნენდობი? ო, არ არის მარტივი საქმე. ნამეთანი დიდი პასუხისმგებლობაა. როგორ უნდა დამეხმარო, რას ვაკეთებ ხოლმე? I don't get lonely. Don't get sad. You're the best friend.
არავინ არ იფიქროს, რომ ძალიან მარტივია სამზარეულოში მუშაობა. ეს არის ფიზიკური დატვირთვა, სერიოზული 12 საათი ფეხზე უნდა იდგეთ. არავის არ აინტერესებს უცხოეთში ქართველი მზარეულის გაკეთებული რიზოტო. Ჩვენ უნდა გავიტანოთ ჩვენი სამზარეულო ეროვნული, რა თქმა უნდა. Და მოთხოვნა არის. Холод ადგილობრივი პროდუქტი არა, კარგი ხარისხის პროდუქტი უნდა იყოს, იმიტომ რომ როგორც გენიალური შეფი არ უნდა იყოს, თუ პროდუქტი არ ვარგა, ვერაფერს ვერ გააკეთებ. ასე რომ თვითონ ის მასალა, რომელიცგან აკეთებ კერძებს, ხნი რაღაცას, უნდა იყოს კარგი ხარისხის. Და ამ კუთხით ცოტათი ვკოჭლობთ ჩვენ. ახლა ზუსტად პირველი 15 წუთია სამუშაო დღის დასასრულს, გიორგი. ეს არაჩვეულებრივი ზღვის პროდუქტების პასტა მოგვართვა. თუმცა მე იმდენად დაღლილი ვარ, ამის დაგემოვნების თავიც კი არ მაქვს. Მადლობა ჩვენს მასპინძელს დღევანდელი დღისთვის.